გაიმორიწდე და ფრონტიტზე თქვი გეხვეწებიო. ეგენი არის სინუსიტის ფორმები. ან სინუსიტი არის ცხვირს აქვს დამატებითი ღრუები, ან თავის ქალას აქვს მოკლედ დამატებითი ღრუები და იმ ღრუს ის ღრუ არის ამოფენილი ქსოვილით და მაგ ქსოვილის ანთებას ეძახიან სინუსიტს. სინუსიტი შეიძლება იყოს იგივე ფრონტიტი. ფრონტიტი არის შუბლის წიაღები. გაიმორიტი, რასაც აი გაიმორიც, რასაც ეძახით თქვენ, ეგ არის იგივე მაქსილარული წიაღების ანთება, ანუ აი აქ და აქ. შესაბამისად, ანუ სხვა გაჩნია, რომელი სინუსის ანთება იქიდან გამომდინარეობს სახელი. სინუსიტი შეიძლება იყოს გაციების გართულება, შეიძლება ალერგიული იყოს. ძირითადად ბაქტერიული და ვირუსული ინფექციები იწვევენ, მაგრამ შეიძლება იყოს ალერგიული, როგორც გითხარით. ცხვირში გაჭედვის შეგრძნება, თავის ტკივილი, ტკივილი, ცხელება შეიძლება გამოიწვიოს, ეგ არის სიმპტომები. რაც შეეხება მკურნალობას, საუკეთესო მკურნალ პრაქტიკა რაც არის watchful waiting ქვია, ანუ დალოდების პრინციპი. თუ მაგალითად 7 დღეში არ გამომჯობეს და მდგომარეობა, მაშინ შეიძლება ანტიბიოტიკები დაინიშნოს. ანტიბიოტიკებიდან ამოქსაცილინი გამოიყენება ხოლმე ყველაზე ხშირად. თუმცა როგორც წესი, მდგომარეობა უმჯობესდება 10%-ზე მეტს ემართება წლის განმავლობაში ადამიანების, ან საკმაოდ გავრცელებული მდგომარეობა და შეიძლება ქრონიკული სახეც მიიღოს და პოპულაციის თითქმის 12%-ს აქვს ქრონიკული სინუსიტი. ან სინუსიტი მარტო ჰაიმორიტით არ შემოიფარგლება ხოლმე, შეიძლება იყოს ფრონტი და ჰაიმორიტი, რა თქმა უნდა, ყველაზე გავრცელებული ფორმებია.